რამდენიმე დღის წინ ევროპის ჩემპიონატზე ძიუდოში კიდევ ერთმა ქართველმა მოიპოვა ოქროს მედალი, ოღონდ არა მარტო სხვა ქვეყნის, არამედ საერთოდ სხვა საკუთარი სახელითაც. 81 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში ჩემპიონის ტიტული ვედად ალბაირაკმა მოიპოვა, რომელსაც სინამდვილეში ვანო რევაზიშვილი ჰქვია. ბულოცავ მასაც, რევაზიშვილის გამარჯობა ოღონდ თურქეთის ანგარიშზე დაიწერა. და ბოლოს ახლა შემიძლია გადავიდე ისევ ადამიანზე, რომელიც საქართველოს სახელით, ქართული დროშით, ქართული ჰიმნით და თავისი ქართული სახელით ავიდა ევროპის ჩემპიონის კვარცხლბეკზე. 20 წლის ძიუდოისტი ლაშა ბექაური 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში ოქროს მედლის მფლობელი ზუსტად ერთი კვირის წინ გახდა. ფინალური შეხვედრა უცნაური გამოდგა, ორი ქართველი შეხვდა ერთმანეთს, ბექაური გურამ ღინიაშვილის წინააღმდეგ. ეს გამარჯვება ლაშასთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო. ევროპის ჩემპიონობით ის ერთი საფეხურით მიუახლოვდა ოლიმპიურ საგზურს. რამდენიმე დღის წინ ლაშა ბექაური თავის მშობლიურ სოფელში, არხილოსკალოში დაბრუნდა, იქ სადაც მან პირველად დაიწყო ვარჯიში და საიდანაც თავისი შრომით და თავისი ნიჭით მსოფლიო ტატამამდე მიაღწია. ნახეთ, როგორ დახვდნენ ევროპის ჩემპიონს მის მშობლიურ მხარეში. სოფელზე მომხარეში რომ დემოდამია, იმიტომ რომ ჩემს სოფელი არის ყველაფერი რა, ის ხალხი, ეს ადგილი, სადაც მე დავიზარდე, სადაც ყველაფერი ვისწავლე რა. სიყვარული. ოლიმპიადა მოგვიყვი. ადამიანების პატივის თემა და ეს ყველაფერი. ეს სადა ბიჭებს? ყველაფერი რა, ჩემი გული არის ეს სოფელი. ჩემპიონს გავა! ასე დახვდა სოფელი მათხელში გაზრდილ ბიჭს, რომელსაც ევროპის ჩემპიონატზე ძიუდოში 90 კილოგრამიან წონით კატეგორიაში ოქროს მედლის მოგებამდეც ოქროს ბიჭს ეძახდა, ვინც ოფიციალურად გააფორმა, რომ არხილოსკალო ევროპაა. აი კვარცხლბეკზე რო დგავარ და რო უყურებ რომ მთელი დარბაზი ფეხზე დგას და ქართულ ჰიმნს ესე უსმენენ, აი ჩემთვის არის ყველაფერი რა. თავს უხუჭავ წარმოვიდგენო ჰიმნის დროს ჩემი ხალხი როგორი ბედნიერი უსმენს ამ ქართულ ჰიმნს და აი უბედნიერესი ვარ, აი გუზე ხელი რომ მიდეს ხოლმე ხელი მიკანკალეს, ისეთი ბედნიერი ვარ ხოლმე რა. ჩემთვის ეს ყველაფერს ნიშნავს, რომ ქართული ჰიმნის აღშენების მიზეზი გავხდი მე და იმ დღეს ქართველი ხალხი გავახარე რა, ვიცი. ის დღე თეთრად გაათენა კახაწი კლაურმა, ლაშას პირველმა მწვრთნელმა. ისე იჭიდავა, ისეთი გამოსვლა ჰქონდა, რომ სიხარულით ვიყავი მთელი ღამე ემოციებში. როიტყიან, ერთი 10-ჯერ უყურე იმ შეჯიბს იმ ღამის განმავლობაში. და ამაზე ოცნებობდი, მე რო მწვრთელობა დავიწყე, მაშინ ვიყავი ახალგაზრდა ბიჭი 23-24 წლის და ჩემი ოცნება ეს იყო, რომ გამეზარდა დიდი სპორტსმენი, აი ლაშასნაირი სპორტსმენი და დღეს ჩემი ოცნება ასრულდა და ჩემი გული ხარობს. ლაშა ბექაური სიხარულის ელდის მიზეზად ბოლო წლებში რამდენჯერ მეექცა. როცა მისი გამორჩეული მოსწავლე ახალგაზრდებს შორის მსოფლიო ჩემპიონი გახდა, მწვრთნელი ჩაფიძის კლინიკაში მოხვდა. ახლა მას მაშინაც წახტომებს რომ აკეთებდით. ხოვერს არ მოვიდგენით რომ ექიმებმა უთხრეს რომ გულზე პრობლემა არ ჰქონდა. უბრალოდ მღელვარებისგან ცოტაც ისაგულედან ამოუვარდა. მშნაშრომა ნაცვალებმა ახლა შედეგი გამოიღო. თვითონ კი თვალწინ ის 6 წლის ლაშა ედგა, დღეს უკვე ჩემპიონი და იმეორებდა, მერე სადგაზრდილი ბიჭი, სადგაზრდილი ბიჭი. ეს სიტყვები ახლა შემდის. ჩემი ლენი. აქ არის ის ბიჭი გაზრდილი. ასე რომ თქვა ფეხი აქ ავიდგი. მართალია ისეთი დარბაზი არ არის, კეთილ მოწყობილი, მაგრამ ჩვენთვის სახლივით იყო ეს. დარბაზიც არ ქვია, 4-ი 8 მეტრი 8 მეტრზე, მეორადი ლეიბები დარღვეული გვირისტებით და სრულიად არანაირი სპორტული ინვენტარით.
იყო ხოლმე ესეთი მომენტები, რომ ქვებითაც გვიწევდა ვარჯიში რა, გირები რო არ ქონდა და განტელები სავარჯიშო, ქვების როლები იყო, ანუ მანქანის ძველი ბორბლებით ვარჯიშობდით, ესე კამერით გამოვიბამდით და ესე დავბოდით ხოლმე ერთმანეთს ვეჯიბრებოდით. ჩემი სახლიდან ამ დარბაზამდე იყო 13 კილომეტრი, სადღაც ასე რა. და ბიჭები ფეხით დავდიოდით ხოლმე ამ მანძილს რა. ძალიან ბევრი ხამი გვიწევდა რა, თითქმის ყოველთვის უკან დაბრუნება და ძალიან რთული იყო ახლა ესეთი პატარა ბავშვისთვის. ამ ხელაგზაზე სიარული. აი და ბოლომდე გაწურე. ლაშა ძიუდოზე მამამ შეიყვანა, თავად მკლავჭიდელმა. ბიჭს ვარჯიშ თამაში ერჩივნა. მამაჩემს ვერ უბედავდი ხოლმე თქმას, რომ არ მინდა თქო სიარული და დედაჩემს ეუბნებოდი ხოლმე, მეთქი არ მინდა. წუწუნს მაშინვე მორჯა, როგორც კი პირველი გამარჯვება იგემა. მინდოდა რომ დიდი მოჭიდავე გამხდარიყავი. კახეთში ბავშვებს შორის შეჯიბრზე მესამე ადგილი აიღო და ასე ამბობს მუღამში შევიდა. როგორც კი ნაკრების წევრი გახდა, აღარ გაჩერებულა. წლის ბოლოს მის შესახებ საერთაშორისო პრესამ დაწერა, რომ ახალგაზრდა სპორტსმენი კარიერული მწვერვალისკენ კი არ მიცოცავდა, პირდაპირ ახტებოდა მსოფლიო რეიტინგებს. 20 წლისა იუნიორებში ორგზის კონტინენტური და მსოფლიო ჩემპიონი იყო. მასტერსისა და გრანდსლემის გამარჯვებული და დიდი სპორტის დროც მოვიდა. ძალიან მაგრად მომზადებოდი ამ შეჯიბრისთვის. რისთვისაც სამთაწყარო არხილოს გზაზე ქამარზე საბურავ გამობმულს ერბინა, აქ ლისაბონში უნდა მიეღო. და როგორც ყოველი მნიშვნელოვანი ეტაპის წინ, ამჯერადაც ტრადიციას არ უღალატა და ჩემპიონატის წინა საღამოს საყვარელი ანიმე ჩართო. ეხლა სამ შეჯიბრის წინ ნარუტოს უყურე ისეთ მომენტებს, რომლებიც ძალიან განსაკუთრებული არის, ბრძოლის მომენტებს. თვითონ ეს ნარუტო ისეთი პერსონაჟი არის მართლაც, მე ბრძოლის სულის არის რა. გამარჯვებისთვის ყველაფერს აკეთებს, თავის მიზნისთვის იბრძვის რა და ძალიან დიდი მოტივაციაა ეს ჩემთვის. ყველაფერს ერთად მოუყარე თავი ამ თიელობას, ქართველობას, ჩვენს ჟინს, ჩვენს წარსულს ყველაფერს ერთდროულად. ძალიან მოტივირებული გავედი და ღმერთის წყალობით გავხდი ჩემპიონი. ევროპის ჩემპიონატმა მისგან სხვა ტურნირებთან შედარებით ყველაზე ნაკლები ძალისხმევა მოითხოვა. პირველი 20-ზე მქონდა ფრანგ მედოქესთან. ისეთი ხაზგასასმელი მომენტი მან დაიყო რა, წუცა და რამდენიმე წამში თავი შეხვედრა. თავი შეხვედრა ისრაელი იყო. ძალიან ძლიერი მეტოქი არის ფიზიკურად. თავიდან თითქოს ცოტა გამიჭირდა, მაგრამ ამას მალე მოუგე. შემდეგ იყო სოფლიო ჩემპიონი ნემანია მაიდოვი. ძალიან ძლიერი სპორტსმენი არის. პირველად როდესაც ვიას პარეზე ესე დიდ შეჯიბრზე, გრანდსლემზე ბაქოში, მაგრამ დამამარცხა და გულში მქონდა ჩადებული ესე ვთქვა. და ლეონშისთვის ემზადებოდი. მეოთხე შეხვედრა თურქეთის სახელით მოასპარეზე მიხაილს კენკი იყო, რომელიც არის სლოვაკი წარმოშობით ისე. ფიზიკურად ესეც ძალიან ძლიერი მეტოქი არის. ამასთან ასე რომ ვთქვათ, ყველაზე მეტად გამიგრძელდა შეხვედრა რა, ანუ ვაზარით დავამარცხე, დროის ბოლომდე დამთავრებას დავველოდი და ვინარჩუნებდი ამ ჩემს ქულს. ფინალში ჩვენ უკვე ვიცოდით, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ოქრო საქართველოსი მოდიოდა. თავად მეტოქეებისთვის კი ორთაბრძოლა იყო არამხოლოდ ოქროსთვის, ბილეთისთვის ოლიმპიადაზე, რისი შანსიც ბექაღვინიაშვილს ერთხელ უკვე დაკარგული ჰქონდა. ესე წინასწარ მოიგებდი თან, მითუმეტეს როდესაც შენი მოწინააღმდეგე ესეთი ტიტულოვანი სპორტსმენი ბექაღვინიაშვილი არის გადავრჩი. დარბაზი ძალიან კარგად მოიქცა რა. არანაკლებ გულისამაჩუყებელი აღმოჩნდა ტატამზე მეტოქეების და იმის მიღმა მეგობრების საერთო ფოტოც. პირველად ჩემპიონი გახდი და ვურეკე ბებია, ჩემს ბებია ჩემი არის, ემიგრანტი საბერძნეთში არის და ყველაზე მეტად ალბათ იმ ადამიანს უხარია ჩემი წარმატება იმ ქვეყანაში რა, საბერძნეთში. ვიდა ჩემი არის გარდაცვლილი შვილი, ყავს გარდაცვლილი და ძალიან სევდიანი დედა არის და ჩემი წარმატება ახარებს და პირველი იმას დავურეკე.
ლაშას ბებია პაპები შირაკის ველებში 100 წლის წინ მთიდან ჩამოვიდნენ. მოიხსენება თაქმის ცხოვრობს ხალხი, ყველა არის მთიდან ჩამოსული. ხევსურები, მთიურები, გუდამაყდალები, ყველა აქეთ. მე გუდამაყდალი ვარ. სამხრეთში ყოველთვის როცა ვახერხებდი ხოლმე, აუდიოდი გუდამაყაში მთაში, ძალიან მიყვარს იქ ყოფნა. ლექსების წერა მიყვარს და იქ ყოველთვის მუზები მოდის. ჩვენი საამაყო ფალავანი, ჩვენი გუდამაყრელი ნარუტო, გულის სიღრმეში პოეტია. ჩვეულებრივ არც სიმღერაზე სჭირდება ხვეწნა და მით უმეტეს დღეს, როცა ასე ემღერება. და ძალიან მომაყავ, რომ თუნდაც ქართველი რო ვარ და მე კიდევ რომ თისშვილი ვარ, ეს ჩემთვის ძალიან საამაყო და ყველაფერი არის ჩემთვის. და იმით მომაყავ კიდე, რომ 300 არაგველიში თამამავალი ვარ და შეჯიბზეც ყოველთვის როცა გავდივარ ხოლმე, ეს მაძლევს დიდ მოტივაციას, რომ აი ეს ხალხი რომ უმში ეს თავდაუზოგავა და ეს თავდადებით იბრწოდა. ეს არ მაქვს უფლება რა უკან დავიხიო, რადგან იმათი შთამომავალი ვარ და ძალიან მიამაყება. ბავშვობის სახლი არხილოს კალოში ლაშას ოჯახმა რამდენიმე წლის წინ დატოვა. მისთვის ხელი შესაწყობად საცხოვრებლად თბილისში გადავიდნენ. ჩემები არავინ არ უშვებს მე ვარ ჩემ ოჯახზე. რამდენი ხანია? 2016 წლიდან. საერთოდაც ჩემპიონს სხვა მისი ბევრი თანატოლივით ამ ქვეყანაში რთული ცხოვრება ჰქონდა. ბევრჯერ ვარჯიშზე უჭმელი წავსულა რა, საჭმელი არ ქონია, ისე წავსულა ვარჯიშზე რა. ეს სკოლის პერიოდში კარალიოქს ჭამდით ხოლმე ბავშვები, ისეთი გაჭირვება იყო. ბუფეტში რო ვერაფერს ყიდულობდით რა. თავისი სისუსტეები ლაშა ბექაურმა ძალად აქცია, არა მხოლოდ მკლავის ძალად. ვფიქრობ, რომ ყველას დამარცხება შემიძლია ევროპის ჩემპიონატის შემდეგ. და ყველანაირად ვიცდები, რომ ჩვენს ქვეყანას ოლიმპიური ოქრო მოუტანა. 2 თვეში ლაშა ტოკიოში გაემგზავრება. იქიდანაა მისი სპორტული კერპიც, ძიუდოს იაპონელი ლეგენდა, სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი ტადაჰირო ნამურა. ლაშას ოცნება მჯობნის ჯობნაა, ანუ 4 ოლიმპიური ოქრო, ანუ წერს თუ არ ჩავთვლით, გამარჯვების კიდევ 4 გასროლა ამ თოფიდან.